21 საუკუნის წინ ერთ სუსხიან ღამეს ბეთლემის მახლობლად წემსები ცეცხლს მიბიცხებოდნენ. მოულოდნელად მათ უფლის ანგელოზი წარმოუდგა და შეშინებულ მწყემსებს ახარა. ნუგეშინიათ, მე სასიხარულო ამბავს გაუწყებთ. წადით ბეთლემში დღეს იქ საქონლის ბაგაში იშვა მაცხოვარი ყოვლის სასოფლისა ქრისტე. გახარებული მწყემსები სასწრაფოდ გაემართნენ მინიშნებული ადგილისაკენ. მათ მართლაც იხილეს ყმა იესო. თაყვანის წეს მას და ადიდებდნენ ღმერთს ასეთი დიდი წყალობისათვის. მეფე ჰეროდემ, რომელიც ტახტზე უკანონოდ იჯდა, წინასწარმეტყველების მიერ შეიტყო ქრისტეს შობის ამბავი. მეფემ სასწრაფოდ გაგზავნა მოგვები ბეთლემში და დააბარა: ნახეთის ყმა და დაადგინეთ სად არის, რათა მეც მივიდე და თაყვანი ვძე მას. გულში კი სულ სხვარამ განისრახა, მას ყმა იესოს მოკვლა სურდა, რათა მეფობაში არ შეცილებოდა. ამის შემდეგ უფლის ანგელოზი გამოეცხადა მოგვებს და მეფის ბოროტი განზრახვა ამცნო. თან უბრძანა: აღარ დაბრუნებულიყვენ ჰეროდესთან, არამედ სხვა გზით წასულიყვნენ თავიანთ ქვეყანაში. მოგვები ასეც მოიქცნენ. აი ასე მოკრძალებულად იშვა ამ ქვეყნად უფალი ჩვენი იესო ქრისტე და ამით თავმდაბლობის მაგალითი დაგვისახა. ანგელოსთა პირით კი უდიდესი მცნებები გვიქადაგა. სიყვარული უფლისა მთელი არსებით, სულითა და გულით და სიყვარული მოყვასისა როგორც საკუთარი თავისა. ეს ორი მცნება ჯვარს გამოსახავს. ერთ მართლმადიდებლურ სამყაროს ვულოცავ შობის დღესასწაულს. მართლა დღესასწაული შეგვწეოდეს მისი მადლი და მყოფილიყავით მატარებელი ნამდვილი ქრისტიანული გზის. ქრისტეს შობის დღესასწაულზე ტყიბულის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიაში საზეიმო წირვალოცვა ტაძრის წინამძღვარმა მამა იოანე მაღავლინა და მრევლსაუფლო დღესასწაულის განსაკუთრებულ მნიშვნელობაზეც ესაუბრა.